თქვენს წინაშე არ სამხატვრო ხარ ბიჭო, მე ვარ კაპიტანი, თქვენ მე ვარ ბიჭო, არ. შენ რაღა კაპიტანი ხარ, მე ვარ კაპიტანი. თქვენს წინაშეა გუნდი ტყუპილები. ბიჭო, მე ვარ ბიჭო კაპიტანი. როგორ ხარ შენ? მე ვარ კაპიტანი ბიჭო. ბიჭო. ნოე. ვინ არის კაპიტანი? ნოე. ნოე, ნოე! ნოე. რიგი დავიცვათ. აბა, აბა, ჯერ მე, ჯერ მე. ნოე, რა მაინტერესებს ეხა? წინა მასაკანი რომ მოიგე, საჩუქრად რა მოგწეს? როგორ თუ რა მომწეს? როგორ თუ რა მომწეს თასი? რას მელაპარაკებ თასი კაცო? კიდე? კიდე ის! თასი. ო, აბა თასი და კიდე კაცო, კიდე. თასი ვთქვი უკვე? აი ბიჭო, კიდე რაღაცა ხო იყო, არ დამღუპა. უიმე, გულმა ვიწყიო, ლადო ვარძელაშვილი რომ წამოდგა წამოიშალა მაყურებელი ტანში ოვაცია და საგანგებო ვითარებაში რომ გადმომწა თასი. აა კიდე იყო უამრავი პრიზი, უბრალოდ მეგობრები არიან, ჩემთან და მეჩქარება თასი დღვინო თუ არ დალიე, არ წავლიან ისე. ნოე, გოგიჩას ულვაშები რატომ არა აქვს? ბიჭო, შემოდგომუროა გაცვივდა ალბათ, რა ვიცი. ნოე, ნიკას სათვალეები რატო არ უკეთია? გაუტყდა რა? სათვალე გაუტყდა? არა, მაგაზე რო ეკაიფებოდით ის. ნოე, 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 ხო, ნოე. ვიცი რომ ლადო ტატიშვილი იკეთებდა სათვალესა ეცვა პიჯაკი და გამოიყურებოდა სოლიდურად. მაგას საწი ტინგიცი და ხახარი კი აღარ ხვდება. ნოე! მესი რითი ჭამს პურს? მესი პურს ჭამს ფეხებით. აა? ნოე, ნიკა მემანიშვილი პურს რითი ჭამს? აა, ნიკა მემანიშვილი ხელებით. აა. ნოე. ჯენიფერ ლოპესი რითი ჭამს პურს? ჯენიფერ ლოპესი. სიმღერით. ნოე, გუშინ მაგარ გოგოსთან ერთად დაგინახე და რა აქ? აი ის ნაშა რომ მყავდა ნოე, მან საკანია ის, აქ ნაშა და სექსი არა, რამე სხვა სიტყვები ყავს ნაშის მაგალითად. მაინც? დავუშვათ სიგარეტი. ანუ სიგარეტი ნაშის ნაცვლად. ხო და გუშინ მე და სიგარეტი მივდივართ ბაღში. ხო და კინო მინდა მოწევა. მივიწიე მოსაწევად. და მოდის პატრული აქ მოწევა არ შეიძლება. კი ბატონო თქო, მოვკიდე ხელი ავიყვანე ჩემთან ეგ სიგარეტი ბაეთში და ვეწევი. ვეწევი ამ სიგარეტს და არ რეკავს ტელეფონი, ძმაკაცი. ბიჭო, მეთქი რა დროს რეკავს სიგარეტს ვეწევი. დამიტოვე. რა დაგიტოვო, ორი ნაფასი მაქვს გამორტყმული ჯერ თქო. ხო და დავთიშე ტელეფონი, ხო და კაი გემრიელად მოვწიე სიგარეტი. მერე რა ქენი სიგარეტი რომ მოწიე? მერე სიგარეტი რომ მოვწიე, მე და სიგარეტი გავედით აივანზე და მოვწიეთ სიგარეტი. ქალბატონებო და ბატონებო, ნუ მე ხა თბილისის გუნდში ვთამაშობ და ისეთ პონტში არ უნდა ვკადრულობდე ეგეთ რაღაცეებს. Sorry. მაგრამ წამოგიდგენთ მინიატიურებს. პირველი მინიატიურა ქართველი მხატვარი ხატავს ქართველ მოდელს. ტო. სალომე, შეგიძლია ცოტა დამნეული სახე მიიღო? აი, სალომე, შეგიძლია ცოტა დამნეული სახე მიიღო თქო. აიმე! სალომე! ორჯერ ორი რამდენი? აი მასე რა. გამარჯობათ, მაგთიდან გაწუხებთ. თქვენი ნომერი ამოვიდა მაგთის გათამაშებაში და თქვენ მოიგეთ თასი! კიდე თასი, კიდე თასი, კაცო, კიდე თასი. მოღალატე მან საკანელი. რა ხდება ნოე? ქუთაისლებს ბიატლონის ხუმრობები არა აქვთ. გამარჯობა, ნაყინი მინდა თუ შეიძლება. ნაყინი კი გინდა, მაგრამ თეთრი გინდა, წითელი გინდა, ყავისფერი გინდა. წითელი ნაყინი მინდა, წითელი. ბიჭო, წითელი რო გინდოდა მეც კი ვიცოდი, მაგრამ ეხლა ჯოლოს გინდა, აწმის გინდა, ბალის გინდა, მარწყვის გინდა. მარწყვის ნაყინი მინდა, მარწყვის, ხო მალე. ბიჭო, მარწყვის კი გინდა, მაგრამ მთაში მოყვანილი გინდა, ბარში, ველად, გველის გადანარბენი, კიდე რა ვიცი ახლა. გველის გადანარბენი იყოს მალე კაცო. ბიჭო, გველის გადანარბენი კი გინდა, მაგრამ ეხლა შენ გინდა პითონის, ანაკონდა, ჩხრიარა, დიურზა. შენ ხო არ გაკლია ბიჭო? ბიჭო, კი, მაკლია, მაგრამ ეხლა მე სიმაღლე მაკლია, გარეგნულად მაკლია, ფსიქოლოგიურად მაკლია, შინაგანად მაკლია. აუ გაგლახავ ეხა შენ. ბიჭო, გასალახი ვარ. მაგრამ ეხლა ჯოხით უნდა გამლახო, კეტით უნდა გამლახო, ჭიხრით უნდა შემდგე. წამორთ კულისებში გავორკედრით ბიჭო, კულისებში კი წამოყვები, მაგრამ ნელი ნაბიჯები, ჩქარი ნაბიჯები, ძუძული, ძუძული. აი ახლა კი თანამედროვე რომეო საქართველოში. გამარჯობას. გამარჯობა რომეო. ერთი ზეიკიძის ძეხვი და ერთი გომევა მეცით. ეხლავე. ცოტაც და შენ თან ვიქნები, ჩემო ჯულიეტა. ბიჭო, ეს ყველაფერი გასაგებია, მაგრამ დოლარში გინდა, ლარში, ევრო გირვა. ნაყინი მინდა ბიჭო. ბიჭო, ნაყინი თუ გინდოდა ვერ ვთქვი, თეთრი გინდა, წითელი გინდა, შავი. აბდუშაჰი! აბდუშაჰი! კეფაზე წითელი ხალი ხო არა გაქვს? კი მაქვს, ჩემი და ხარ? შენი და კი არა, ონკოლოგი ვარ, მიაქციე ყურადღება არ გაგიმიზეზებს ბიჭო. ელისო, ვაჟა გიორგი გივი ლეილა ლონდა ნათია ნანი და ეიარონ. მათ მეტრომანზე ხომ დაერიცხათ ხუთ-ხუთი ლარი? ყარეჩაღელები. აბა ორთაჭალის ბაღში მნახე ვინა ვარ? აბა ძმა ბიჭებში მნახე ვინა ვარ? აბა მუშტი კრილში მნახე ვინა ვარ? გამოდი, გამოდი. სად ააბორწიალეთ ბიჭო ამ ჩემ თასებს? სად ბიჭო, სად? ერთი წამით შემოდით სულ ყველა, შემოდით ყველანი. აი, ჩვენ ხო ვართ სამხატვრო აკადემიის მთხუპნიები, ჩვენ ხო მხატვრები ვართ. ხო და მოწინააღმდეგე გუნდის წევრებმა გვითხრეს, რომ ჩვენ მოვიგებთო, ჩვენ ავიღებთო თასო და ჩვენ ვართო, ყველაფერი ჩვენია თასიო და მოდი ერთად უთხრათ თას დაგიხატავთ! მადლობთ, ეს გახლდათ გუნდი ტხუპნიები, მისალმებით.